ვახუშტი ბაგრატიონი. ქართული გეოგრაფიული, კარტოგრაფიული, ისტორიული და ეთნოგრაფიული მეცნიერების ფუძემდებელი. ავტორი სამეცნიერო თხზულებისა „აღწერა სამეფოსა საქართველოსა“. ვახუშტი ბაგრატიონი ბატონიშვილი დაიბადა 1696 წელს. იგი ვახტანგ მეექვსის უკანონო შვილი იყო. მან სამეფო კარზე საჭირო აღზრდა და განათლება მიიღო. ვახუშტი აქტიურად მონაწილეობდა ქართლის სამეფოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. 1721 წელს იგი თრიალეთისა და საბარათაშვილოს სადროშოს სარდალი იყო, სადაც მამის დავალებით ტერიტორიის აღწერა ჩაატარა. ვახუშტის თავისი ნაშრომი „აღწერა სამეფოსა საქართველოსა“ 1745 წელს მოსკოვში დაუმთავრებია. ეს თხზულება წარმოადგენს ყოველმხრივ გამართულ და დასრულებულ ისტორიულ გეოგრაფიულ გამოკვლევას. მას წამძღვარებული აქვს წინა სიტყვაობა: „მკითხველთათვის სიტყვა, რაისთვის არსებული შრომა ესე“, რომელშიც მოკლედაა აღწერილი შრომის მიზანი და დანიშნულება. ამას მოსდევს შესავალი: ზნენი და ჩვეულებანი საქართველოსანი, რის შემდეგაც იწყება ძირითადი ნაწილი: „აღწერა სამეფოსა საქართველოსა“, „აღწერა აწინდელისა ქართლისა“, „აღწერა ჰერეთისა, კახეთისა და კუხეთისა, კვალა თუშეთისა და დიდოეთისა“, „აღწერა აწინდელისა ოსეთისა, ანუ კავკასიათა შინა“, „აღწერა საჩინოთა ადგილებთა სამცხე საათაბაგოსი“, „აღწერა ეგრისის ქვეყნისა, ანუ აფხაზეთისა, ანუ იმერეთისა“. წიგნი მთავრდება საძიებლით: „ვახუშტი მთელი საქართველოს ზოგადი დახასიათების შემდეგ აღწერს ცალკეულ მსხვილ ტერიტორიულ ერთეულებს. იგი ცდილობს გაარკვიოს ცალკეული ადგილების სახელწოდებების წარმოშობა, განსაზღვრავს მათ გეოგრაფიულ მდებარეობას, საზღვრებს, იმ დროისთვის ზუსტად აღწერს კლიმატს, მცენარეულ საფარს, ცხოველთა სამყაროს, ბოლოს კი მოსახლეობას. აღწერაში დიდი ადგილი აქვს დათმობილი ქმნილებებს და შინა შენებულებებს, ქალაქებს, ციხეებს, მონასტრებს, სამეურნეო, სამხედრო და სამკურნალო ნაგებობებს. თხზულებაში დიდი ყურადღება ექცევა მთისა და ბარის თავისებურებებს. უხვად არის წარმოდგენილი ეკონომიკური ხასიათის ცნობები, აგრეთვე ოროგრაფიული, ჰიდროგრაფიული და მეტეოროლოგიური მასალები. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ იგი ერთდროულად წარმოადგენს როგორც ისტორიულ გეოგრაფიულ, ასევე ფიზიკურ და ეკონომიკურ გეოგრაფიულ ნაშრომსაც. საინტერესოა მისი მონაცემები საქართველოს სხვადასხვა კუთხის მიწათმოქმედების და მეცხოველეობის შესახებ. ვახუშტი კულტურულ მცენარეთა განლაგებას ბუნებრივ პირობებს უკავშირებს. სწორედ ამა თუ იმ ტერიტორიის ნიადაგურ კლიმატური პირობები განსაზღვრავენ ვაზის, ციტრუსების და სხვა კულტურათა გავრცელებას. მის ნაშრომში მოხსენიებულია ის კულტურებიც, რომლებმაც ჩვენში თანდათან დაკარგეს სამეურნეო მნიშვნელობა. ეს განსაკუთრებით ეხება ბამბასა და ბრინჯს. მან გერმანელი მეცნიერის ალექსანდრე ჰუმბოლტის მიერ ვერტიკალური ზონალობის კანონის ჩამოყალიბებამდე გაცილებით ადრე შენიშნა და აღწერა ეს მოვლენა. ვახუშტი ბაგრატიონს ხედველობიდან არც ბუნების სტიქიური მოვლენები გამორჩენია. ვახუშტის ეკუთვნის აგრეთვე ორი გეოგრაფიული ატლასი. პირველი 1725 წელს არის დათარიღებული, ხუთ რუკიანია, ხოლო მეორე 1745 წელს შექმნილი, 19 რუკისგან შედგება. ისინი იმ დროისთვის ზუსტ კარტოგრაფიულ გამოსახულებებს წარმოადგენდა. რუკების ნაწილი სრულიად საქართველოს ასახავს,
ნაწილი კი მის სამთავროებს. ისინი მეტად საინტერესო და მნიშვნელოვან ინფორმაციას შეიცავენ. მათზე დატანილია მდინარეები, ტბები, მთები, ტყეები, გზები, ხიდები, დიდი და პატარა დასახლებული პუნქტები. ვახუშტის რუკები და შრომები იმდროინდელ საქართველოში კულტურის და მეცნიერების განვითარების მაღალი დონის მაჩვენებელია. ვახუშტი ბაგრატიონმა გეოგრაფიის განვითარებას სრულიად ახალი მიმართულება მისცა და ქართულ სინამდვილეში გეოგრაფიული ცოდნა გეოგრაფიულ მეცნიერებად აქცია. ამავდროულად იგი დაეხმარა რუს და ევროპელ გეოგრაფებს და დაინტერესებულ პირებს საქართველოსა და კავკასიის სწორ და სრულ გეოგრაფიულ გაცნობაში. 1752 წელს ვახუშტიმ რუსულიდან თარგმნა მოკლე პოლიტიკური გეოგრაფია 27 რუკიანი მსოფლიო ატლასთან ერთად, სადაც გამოსახულია იმ დროისთვის ცნობილი ყველა ქვეყანა. ვახუშტი ბაგრატიონის მრავალი შრომიდან ასევე აღსანიშნავია მსოფლიო გეოგრაფიის თარგმანიც, რომლის ორიგინალობა იმაშია, რომ ყოველი სახელმწიფოს დახასიათებას თანახლავს ამავე სახელმწიფოს რუკა. ვახუშტის მიერ შესრულებული მსოფლიოს ატლასი წარმოადგენს მსოფლიო ატლასის ქართულად შედგენის პირველ ცდას. 1755 წელს ვახუშტი ბაგრატიონი ლომონოსოვთან ერთად მონაწილეობდა მოსკოვის უნივერსიტეტის დაარსებაში.